მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძევარდა თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. საგნობრივ გამოსვლაში 6467 პედაგოგიდან ბარიერი 1001 მანუ საერთო რაოდენობის თითქმის 17%-მა გადალახა. რატომ მივიღეთ ასეთი შედეგი და სად არის გამოსავალი დღეს ჩვენ ამის შესახებ პირველი საჯარო სკოლის პედაგოგთან მაკა ჯანაშვილთან და ასევე კერძო სკოლის პედაგოგთან მარინე გვარამაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. პედაგოგებთან გასაუბრება ჩვენ სკოლებშიც უცადეთ, ბევრი მათგანი კამერასთან საუბარს ერიდებოდა, თუმცა მოდით მოვისმინოთ მათი პოზიცია, ვინც ინტერვიუზე დავითანხმეთ. მასწავლებლების პროფესიული გამოცდა ისე დასრულდა, რომ რეგისტრირებული 10552 პრაქტიკოსი პედაგოგიდან ზღვარი მხოლოდ 17%-მა გადალახა. მასწავლებელმა, რომელმაც ვერ გადალახა ის ბარიერი, ის მასწავლებელი ნამდვილად არ არის, აი მომზადებელი მასწავლებელი. პედაგოგები აცხადებენ, რომ მათი ცოდნის დონის განსაზღვრული ჩატარებული გაკვეთილებია და არა ჩაბარებული გამოცდები. ბარიერის გადაულახაობის მიზეზი კი ხშირად ტექნიკურად გაუმართავი ტესტებია. მეცნიერული ცოდნა რომ ვაჩვენე, იქ პედაგოგიკიდან მაქვს სიტუაციური ამოცანები. ისეთი ამოცანები, რომელიც იშვიათად ხდება დაუშვათ ამ ჩვენ პატარა სკოლებში. ტესტები არის შედგენილი, კიდევ ვიმეორე, ვიწრო სპეციალისტის მიერ. ძალიან სიღრმისეულად რაღაცას გთხოვენ, ამიტომ დაწყებითების ამდენი საგნის ცოდნა ასეთ დონეზე შეუძლებელია რა. ის პედაგოგები, რომლებაც ბარიერი ვერ გადალახეს, კამერასთან არ საუბრობენ. მათ კი ვინც ჩააბარეს, ამბობენ, რომ ტესტები რთული არ იყო. იმას კი პედაგოგების დიდმა ნაწილმა, რომ ბარიერი ვერ გადალახა, ასე ხსნიან. ეს არ არის რაღაცა, რა ვიცი, ტრაგედიად ყოველ შემთხვევაში მე ამას არ ავთვლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორია, რამაც შეიძლება განაპირობოს, რომ თქვათ, იქ იგივე ფსიქოლოგიური ფაქტორი, ნერვიულობა, ზოგადად ზოგი პირველად გავიდა, შესაძლებელია და არ იცოდა რა სახის ტესტი შეხვდებოდა, ასე რომ რაღაც ისეთი რთული ყოველ შემთხვევაში არ იყო. მშობლების ნაწილი ამბობს, რომ ჩაჭრილი პედაგოგების გაკვეთილებზე შესვლა სირცხვილია. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ეს არაფერს სვლის. მასწავლებელი, რომელიც ამდენი წელი ამ ასწავლის ამ სკოლაში, ხო, ანუ ნებისმიერ სკოლაში, არა მაგ ზოგადად მარტო ჩვენი სკოლის მასწავლებლებზე, შეიძლება რაღაც ახალი მეთოდი გამორჩეს, მაგრამ როგორც ვიცი, იმ ახალ მეთოდსაც არტოვებენ უსწავლელად, უყურადღებოდ. იმისთვის, რომ სამომავლოდ გამოცდები უფრო მეტმა პედაგოგმა ჩააბაროს, მათი განცხადებით პირველ რიგში სახელმწიფო მათ გადამზადებაზე უნდა იზრუნოს, თუმცა მთავარი გამოსავალი ეს არ არის. ბევრი პედაგოგი ამ ეტაპზე, რომელიც სკოლაში მუშაობს, იმ ფაქტორიდან გამომდინარე, აი არ აქვთ ხელფასი, ესე რომ ვთქვათ რა. არ არის დღეს, რომ ვთქვათ, პედაგოგის ხელფასი. სულის იმ ტესტებთან მიმართებაში არაფერს არ სულის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პედაგოგმა არ უნდა იფიქროს გაკვეთილზე სახში რამე ვიტანო. მასწავლებლებს იგივე გამოცდებზე გასვლის შესაძლებლობა კიდევ 5 ჯერ მიეცემათ. შემდგომი გამოცდა კი ზაფხულში ჩატარდება. მოკლედ, როგორც მოვისმინეთ, 83%-მა ხალხთან მაკა ვერ გადალახა ის მინიმალური ბარიერი, ანუ 60% ვერ დააგროვა. როგორ ფიქრობთ, რატომ მივიღეთ ასეთი შედეგი? რატომ მივიღეთ ასეთი შედეგი? საერთოდ აი ეს შეიძლება მრავალმხრივი, მრავალი კუთხიდან იქნას განხილული, ეს აი არ არის რაღაც სამმხრივი პრობლემა. აი მოკლედ მოგახსენებთ, რომ აი 2010 წლიდან დაიწყო ზოგადად სასერტიფიკაციო გამოცდები. 2010-11-12 წლებში უფრო დიდი პროცენტი იყო, ასე ვთქვათ, ჩაბარებულების და შედეგი უკეთესი იყო. ეს შეიძლება იმითაც იყო გამოწვეული, რომ რაღაც მაინც ეს პირველი ეტაპი იყო, რაღაცა დაინტერესებაც, მასწავლებლების მოტივაციაც და აი მე შემდგომ მაშინ ტესტები იყო უფრო მარტივი თუ პედაგოგები იყვნენ უფრო მეტად მომზადებული? როგორ ფიქრობთ? მგონი მომზადებული და მოტივირებულები უფრო და შეიძლება დაუშვათ ცოტა უფრო თამამმა ნაწილმა. ახლა რამ დაწია მოტივაცია? აი ახლა მოტივაცია რამ დაწია, აი ამაზაც ახსენებთ, რაღაცა იყო პერიოდი, როცა დაუშვათ შეიცვალა, ანუ ესეთი შეხედულებაც არსებობდა, რომ თითქო დაუშვათ ამ სერტიფიცირებას, ნუ ბევრი ეწინა აღმდეგებოდა, რაღაცა კრიტიკის ქარცეცხლშიც იყო რაღაც მოქცეული ერთი პერიოდი და ნუ ბევრს ეგონა მაგალითად, რომ შეიცვლებოდა დაუშვათ მთლიანად ეს სისტემა, რაღაცა გარკვეული
გარკვეულწილად კი შეიცვალა, მაგრამ გამოცდა, გამოცდა დარჩა ისევ საგნობრივი, გამოცდა ისევ დარჩა. Და ამიტომ იყო ეხლა ასეთი მომენტებიც, რომ აი დაუშვათ იქნება და ან სტანდარტი შეიცვლება, ან მიდგომა შეიცვლება, ან გამოცდა, მაგრამ სტანდარტიც იგივეა ფაქტიურად პედაგოგის, ასე ვთქვათ, ეს მოთხოვნაც იგივეა. ტესტების სირთულეს რაც შეეხება, აი ვერ ვიტყვი რომ ან გართულებული ან გამარტივებულია, დაახლოებით იგივე სირთულის არის რაც მაშინ. მაყურებლებს მინდა განმარტო, რომ ჩვენი ორივე სტუმარი არის სერტიფიცირებული პედაგოგი და ორივე მათგანს გავლილი აქვს ეს გამოცდები. თქვენც ასევე გავლილი გაქვთ, მოკლედ სერტიფიცირებული ბრძანდებით. როგორ ფიქრობთ, რატომ მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ? რით იხსნით იმას, რომ 83%-მა პედაგოგებისამ ვერ გადალახა ბარიერი, ანუ 60% ქულების ვერ დააგროვა. მოგესალმებით პირველ რიგში. მე 2012 წელს ჩავაბარე პროფესიულ უნარებს და უცხოენას. მე ალბათ იგივეს ვიტყვი, რაც ქალბატონმა მაკამ აღნიშნა, რომ იმ პერიოდებში, იმ წლებში უფრო სწორედ, უფრო მოტივაცია დიდი იყო. დიახ. მასწავლებლები უფრო მეტად იყვნენ ჩართულები, მაგრამ რომ გითხრათ, ხა ტექსტი ჩემ 2012 წელს რთული იყო, არ იყო რთული. მაგრამ ვერც იმას ვიტყვი, რომ ამ წლებში უფრო გართულდა, ვარ გართულა, იმიტომ რა თქმა უნდა, ისევ ეცნობი იმ ტესტებს, რომ შაშანდელიც ნახე, წლევანდელიც არ გართულდა. მაშინ რასთან გვაქვს საქმე, თქვენ როგორ ფიქრობთ? ალბათ მასწავლებლების არც მე ვფიქრობ, რომ უფრო ალბათ მასწავლებლების мотиваცია დაეცა, იმიტომ რომ ბევრი მათგანისგან მსმენია, რომ კარგი იქნებოდა თუ იქნებოდა სპეციალური სპეციალური ტრენინგები, რა თქმა უნდა, არის, მაგრამ უფრო მეთოდიკის მხრივ, ალბათ, უფრო საგნობრივში ბევრი მეთოდიკის მხრივ რომ ყოფილიყო, უფრო მეტ ტრენინგი უკეთესი იქნებოდა ბევრი მასალა. მოტივაცია დაეცა პედაგოგების თუ გარკვეულწილად მაშინ შეიძლება ითქვას, რომ მაშინ უფრო მეტი კვალიფიციური პედაგოგი ყავდა ვიდრე ახლა. ეს ასეც ხომ არ შეიძლება დაისვას შეკითხვა. დაუშვათ ის ხალხი, ვინც იყო მაშინ კვალიფიციური, უბრალოდ ხელახლა ხო აღარ გასულა გამოცდაზე, ისინი ისედაც არიან სერტიფიცირებულები და არიან. მაგრამ აი ერთი მომენტია, რომ მაშინ რაღაც ძალიან თითქოს კაცრადაც იყო, რომ 2015 წლამდე ქონდათ დაუშვათ ბადა. და იყო განსაზღვრული და ჩქარობდნენ, შეიძლება იყოს იმ პერიოდში და რაღაც თითქოს უფრო მეტად დაუშვათ, ნუ აი мотиваცია რა, აი შეიძლება მონდომებაც ამან გამოიწვია. ეხლა კი იყო მაშინაც რაღაცა დანამატი სახელფასო, მაგრამ ეს სახელფასო დანამატი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, ეხლა რაღაცა ისეთ ცვლილებას არ იწვევს ხელფაში, რომ აი მაინდამაინც ამის გულისთვის. ჩვენი სიუჟეტის ერთ-ერთი გმირი, ასე ვთქვათ, საუბრობდა იმაზე, რომ მასწავლებელი არ უნდა ფიქრობდეს გაკვეთილზე, რა მიიტანოს სახლში. ანუ ხელფასის სიმცირეზე გააკეთა მან აქცენტი. ეს გამოცდები და ის, რომ ხარ სერტიფიცირებული პედაგოგი, არა ჩვენს თავისთავად იმის мотиваციას, რომ მას მოემატება ხელფასი, ანუ ეს არ არის мотиваტორი, ასე ვთქვათ? არა, ხელფასი ახლა იმდენად, აი მანამდე იყო 75 ლარიანი დანამატი, აი პირველად როცა ეს სერტიფიცირება დაიწყო, ისიც ასე ვთქვათ 18 საათზე, როცა სრული განაკვეთი, მე 15 საათამდე დაიწია ამან. ეხლა ამჯერად არის 15 საათი ითვლება დაუშვათ სრული დანამატის მისაღებად და ამ 15 საათზე არის 160 ლარიანი დანამატი გამოწერით. ეხლა იქიდან დაკავებით უკვე 128 ლარი რჩება. და ანუ ეხლა 128 ლარი ნამდვილად არ არის ეს თანხა დაუშვათ ამის გულისთვის, მხოლოდ ეს იყოს რაღაც мотиваტორი. მე უფრო ასე მგონია, რომ თუ იცი ადამიანმა, ეხლა მაგალითად თუ კი ვიცი რა გამოცდაზე გავალ და 128 ლარი ხوار დამავიწყებს ამას, ან თუ შემილია მე იმ გამოცდის ჩაბარება, 2 ლარიც უ გადამიხადონ, მაინც ვაბარებ იმ გამოცდას. უბრალოდ ამ ჩაბარებული გამოცდა განსაზღვრავს თუ არა პედაგოგის, გვიჩვენებს თუ არა პედაგოგის ცოდნას იმ კონკრეტულ საგანში, რასაც ის ასწავლის. ხო, მარინა, როგორ ფიქრობთ? ორი მხრიდან შეიძლება მივდგეთ. ერთი მხრი შეიძლება, რა თქმა უნდა, აჩვენებს და ბევრისთვის შეიძლება პრესტიჟიც არის, ხო? ან თუნდაც მშობლებისთვის ამ კუთხით თუ შეხედავენ. თუმცა მე ხალ ვერ ვიტყვი ნამდვილად იმას, ვისაც ორი ქულა დააკლდა, ვერ ვიტყვი იმას, რომ იმას საგანი არ იცის. შეიძლება იყოს ის რაღაცა ფაქტორი, რამაც ან დრო არ იყო, ან დრო შვერ ჩაეტია. არ ვიცი, თავარი ფაქტორი მაინც როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება და ყოფილიყო? არცოდნა დროში ვერ ჩატევა, იგივე ნაკლები мотиваცია, რომ მეტად მომზადებულიყო, თუ თქვენ მაინც როგორ გიგდიხარ? ახლა მოტივაცია კი ბატონო, მაგრამ რაც იცი ის ხომ არ დაგავიწყდება. მე ასე ვფიქრობ, არც მეტი მუშაობა ალბათ საჭირო. რაც იცი ის არ დაგავიწყდება. როგორ ფიქრობთ თქვენ, რით იხსნით? აი მე მაგას არის თუ არა მართლა განსაზღვრელი ჩაბარებული გამოცდა ცოდნის? ცოდნა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაგრამ
რომ არა ერთადერთი. ეხლა მნიშვნელოვანია იმ ხრივ, რომ მართლა ცოდნის გარეშე მარტო უნარი არ ყოფნეს იმ გამოცდის ჩასაბარებლად. მაგრამ ეხლა რასთან გვაქვს საქმე? აი თუნდაც ჩემი თაობის ხალხი, დაუშვათ ჩვენ მე კომუნისტური რეჟიმის დროს დავამთავრე სკოლა, თუნდაც უმაღლესი, ასე ვთქვათ, 91-ში დავამთავრე და ნუ უკვე აი ეს ახალი საქართველოს პირველი ნაბიჯები და ის. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ჩვენ თაობას და ჩემზე წინა თაობას აი ფაქტობრივი ცოდნა შეიძლება ითქვას ძალიან მყარი აქვს, ღრმა, სიღრმისეული ყველაფერი, მაგრამ გამოცდის ჩაბარება კიდე სხვა უნარებთან არის დაკავშირებული. იქ უნდა შეგეძლოს სტრესის გაძლება, იქ უნდა შეგეძლოს დროის განაწილება. ანუ რამე საკითხს თუ აკეთებ, როცა პედაგოგი ხარ, არ უნდა გქონდეს ეს უნარჩვევები, როგორ ვიქროთ. რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომაც არის გათვლილი და სწორედ ეს არის, აი ვთქვათ, გამოცდაზე ბევრი ამბობს, რომ აი ძალიან ბევრი საკითხია და დაუშვათ ხანგრძლივი 5 საათის განმავლობაში დაუშვათ იქ ფიქრობ ინტენსიურად, რასაც ქვია. და სტრესულიც არის, ეხლა სულ მაგალითად არ ნერვიულობდე, უბრალოდ იღლები 5 საათი ინტენსიურად ფიქრობ. მაგრამ ამისი გაძლება უნდა შეეძლოს მასწავლებელს, იმიტომ რომ 5 კი არა, დაუშვათ 7 საათით ძლებს სკოლაში, სწორედ აი ასეთი ინტენსიური მუშაობის რეჟიმში. და მე მგონი სწორედ ამიტომ არის გათვლილი ეს, დაუშვათ მათ ფსიქოლოგებსაც, დაუშვათ იქ ნაიქში, ეხლა იქ გამოცდების ეროვნულ ცენტრში გათვლილი აქვს ეს ყველა მომენტი, რომ დაუშვათ უნდა შეეძლოს მასწავლებელს ამისი გაკეთება. თორე რა თქმა უნდა, ცოტა რო იყოს ეხლა იქ ნაკლები საკითხი და საათნახევრიანი გამოცდა, მართლა უფრო მარტივად ჩააბარებ ამას ახლა. ეხლა თქვენ ძალიან საინტერესო რამ აღნიშნეთ, თქვენ თქვით, რომ ჩემი თაობის პედაგოგებს აქვთ რაღაცა სხვანაირი საბაზისო ცოდნა, საკნობრივი გარკვეულობის, მაგრამ აი რითი განასხვავებთ, ასე ვთქვათ, მოდით, თქვენი თაობის და ახალი თაობის ცოდნას ამ თვალსაზრისით? ანუ ფიქრობთ, რომ მაშინ სიმდენად არ განასხვავებს უნარებს, იმიტომ რომ ცოდნა შეიძლება ჩემი თაობის ადამიანსაც კონდეს კარგი და დაუშვათ ახალი თაობის ადამიანსაც, მაგრამ უნარები აი ახალი თაობის სპეციალისტებს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად მორგებული არიან ისინი ამ სიტუაციას. ანუ მათი უნარი უფრო ერგება დაუშვათ ახალგაზრდებს, იმიტომ უადვილდებათ უფრო ამისი ჩაბარება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იმ ცოტა ძველი თაობის ხალხს გამოცდილება მეტი აქვს, დაუშვათ ეს ცოდნა მეტი აქვს, მაგრამ აი გამოყენება რამდენად მოერგები ამ ყველაფერს, დაუშვათ იმ საგამოცდო სიტუაციას, შეიძლება ახალგაზრდებს უფრო უმარტივდებათ ეს. თუმცა პირადად მე ხლა ჩემი თავიდან გამომდინარე უამრავი გამოცდა ჩამბარები ახლა, როცა ბევრჯერ გადიხარ გასაუბრებებზე, გამოცდებზე, ეს გამოცდილებას კიგროვებს, გამოცდილებას კიგროვებს და მე აი ამასაც მივაწერდი ერთ-ერთ მომენტს, რომ აი ამ წარუმატებლობას მასწავლებლების აი ყოფილა ესეთ შემთხვევაში, ვიცი რომ მართლა კარგი მასწავლებელია, მართლა ყველანაირად თქვათ მის გაკვეთილს მინახავს, შემი მოწმებია ყველაფერი, მაგრამ მე გამოცდაზე რაღაცა არ ქონია სათანადო შედეგი და დაუშვათ რომ შეიძლება რაც იმით ამიხსნია, რომ სწორედ აი ეს თითქოს სკოლა ცოტა ჩაკეტილი სისტემასავით არის, არის ბევრი პედაგოგი, რომ არის პედაგოგი წლების განმავლობაში თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ იმის იქეთ მაგალითად არ ქონიათ მაინდამაინც შეხება რაღაცა სხვადასხვა პროექტებში, სხვადასხვა კონკურსებში მიიღოთ მონაწილეობა და ამიტომ ეს თავისი ცოდნა ვერ დაამტკიცეს უბრალოდ გამოცდაზე, განაარიციან. უბრალოდ ვერ წარმოაჩინეს ის, რომ ამასაც გარკვეული გამოცდილება სჭირდება. ამას გამოცდილებაც და აი ეს უნარიც სჭირდება, რომ აი ეს ყველაფერი გათვალო. კი ბატონო, მიღებული ცოდნა თეორია არის ერთი და ის მეთოდოლოგია და პრაქტიკა არის მეორე. დიახ, როგორ ფიქრობთ თქვენ კონკრეტულად უმაღლეს სასწავლებლებში, საიდანაც მოდის ყველა პედაგოგი, ხო, ვიდრე ისმივა სკოლაში, ხო? როგორ ფიქრობთ უმაღლეს სასწავლებლებში ამ თვალსაზრისით რა მდგომარეობა გვაქვს, რამდენად სწორად არის კრედიტები განაწილებული და რამდენად ექცევა მოკლედ ყურადღება ამ კონკრეტულ საკითხს? უნარჩვევებს? დიახ. არც მე არ ვარის თაობა, რომელსაც უნარჩვევები აქვს გავლილი უნივერსიტეტში. ჩვენ არ გაგვივლია. მე ახლა არც ის ტრენინგი გამევლია სპეციალური, რადგანაც უნდა ჩამებარებინა ის პროფესიული უნარები. მაგრამ მე ასევთ, რომ ის უნარი ალბათ თვითონ ადამიანს თვითონ უნდა გააჩნდეს შინაგანად. მე აი ვერ წარმოვიდგენია უნარებში აი როგორ უნდა მოემზადო. ან ის ტრენინგი რატომ უნდა გამევლო? უბრალოდ კი უნდა გაშელება ისწავლო როგორ გასწავლო, მაგრამ ის დანარჩენი მე შენზეა დამოკიდებული. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ამ თვალსაზრისით თვითონ უმაღლეს სასწავლებლებში ვე ცდილობდნენ? არა, ახლა კი, ახლა უკვე როგორ არ ცდილობენ?
მაი თუნდაც სკოლა ხა ჩემ დროინდელი სკოლა და ახლანდელ თაობას ოდესაც ვადარებთ ხო პატარების რა თქმა უნდა უკვე წიგნებიც ისე ამორგებული რომ პირველი და მეორე კლასელმაც ის უკვე უნარები ჩადებულია იმ წიგნებში ხო აქედანვე სწავლობენ უკვე პირველი კლასელები ჩვენ დროს არ იყო ასე ძალიან კარგი სახელმძღვანელოებია და ეს უნარები ახლავედებს პატარებისთვის დი ხანუ თქვენ ფიქრობთ რომ იმ პერიოდთან შედარებით ვიდრე რომელ პერიოდში თქვენ მოგიხდათ მოკლედ უმაღლესი განათლების მიღება ახლა ვითარება არის მკვეთრად შეცვლილი თქვენ როგორ ფიქრობთ ამას რამდენად აქვს მნიშვნელობა ხალბატონი მაგალითად რომ მეთოდოლოგია არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პედაგოგისთვის ალბათ ამაზე ყველა პედაგოგი თანხმდება ხო რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იმიტომ რომ აი ესე იმ პერიოდში კიდევ ამბობ შეიძლება საგნობრივი ცოდნა ძალიან მყარი ქონდა ჩვენ მაგრამ მაშინ სხვა რეალობაში ვცხოვრობდით უბრალოდ იყო სხვა სახელმწიფოებრივი წყობა სხვა რეალობა და მასზე მორგებული ყველაფერი რაღაც ესეთი გეგმიური ეკონომიკა და ნუ აი აბსოლუტურად გადმოვედით სხვა რეალობაში და ამიტომ ის ჩვენი ცოდნა ის ჩვენი თუნდაც მაშინდელი უნარებიც ახლა მე ვერ ვიტყვირო და უშუალოდ ის უნარებიც არაფრად არ ვარგოთ ან რაღაც მაგრამ რაღაცნაირად უნდა მოვარგოთ აი ამ ახალ რეალობას, აი ახალ საქართველოს, ასე ვთქვა, თუ ახალ მსოფლიოს ახალი გამოწვევები ქალბატონო, მაგრამ რასაც უნდა უპასუხოს ყველა პედაგოგმა, მოკლედ წინააღმდეგ შემთხვევაში ხედავთ რომ ათვეჭირთ გამოცდის ჩაბარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან მარტივად შევეცდები აი ეს აუხსნა და უშუალოდ მაყურებელსაც და აი მესმის რომ აი მშობლებიც და უშუალოდ არ არიან ისინი პედაგოგები და უშუალოდ სპეციალისტები და ხშირად აქვთ ნოსტალგია იმისი აი მე ასე ვსწავლობდი. თუ მასწავლებელი ყოველდღე ეკითხება მოსწავლეს და დაფასთან გამოყავს შობელი გმაყოფილია ამით, მაგრამ ეს სულ სხვა რამეა, ასე ვთქვა, დღევანდელი მიდგომით არის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბლუმის ტაქსონომია და ის რომ ანუ ცოდნა რასაც ქვია ფაქტობრივი ცოდნა ეს არის ყველაზე დაბალი დაბალი დონე დაბალი საფეხური ანუ მე თუ აი სულ ხაპასხუპით ვიცი ეს ლექსი მაგალითად რამე ეს არის ასე ვთქვათ მინიმალური რაც დაუშვათ ჩემი შესაძლებლობების მინიმუმს ვამჟღავნებ აი ამ დროს მე მე უნდა შემეძლოს აი ამ ცოდნის ეს გააზრება გამოყენება მე იქ ანალიზის სინთეზი და შეფასება. ანუ თუ მე ამაზე გავდივარ და გამყავს მოსწავლე რომ არა მარტო ვასწავლი ამას, ასე ვთქვათ, შეუძლია მისი გამოყენება, გააზრება, რა თქმა უნდა, დაკავშირება რაღაცა სხვა საგნებთან, სხვა საკითხებთან, მისი ანალიზი და ბოლოს აკეთებს შეფასებას ამისას, რომ ანუ რა დაინახა მასში დადებითი რა უარყოფითი რაღაცა ყველაფერი აჯამებს ამას. აი ეს არის განსაზღვრელი სწორედ იმის რამდენად წარმატებული იქნება ის მოსწავლე და ის ადამიანი და ამიტომ ეხლა აი ბევრი მეთოდოლოგია რაც შემოსულია სკოლაში თითქოს აი ჭიდილში მოდის აი იმასთან რაც ადრე იყო რომ დაუშვათ იქ ფაქტობრივი ცოდნა გვჭირდებოდა ბევრი ფაქტობრივი ცოდნა ეხლა არის უკვე მრავალ მხრივ გამოყენება აი ამ შეიძლება ერთი საკითხი ვასწავლოთ აი დღევანდელი მიდგომით თქვათ 100 კუთხით 100 მხრივ და არა 100 საკითხი ცალმხრივ გასაგები ანუ რაღაცნაირად შეიძლება ითქოს რომ პედაგოგებს უხდებათ გადაწყობა რა თქმა უნდა აი ეს გადაწყობა დროს მოი ხოს კი ანუ მე ეს ყველაფერი ვიცი მაგრამ როგორ მოვერგვა აი ამ პროცესში მთავარ სირთულე რამე გაჩნიათ თქვენ ქალბატონმა რასაც ქალბატონი მაკა საუბრობს რომ ის რაც იყო მოკლედ ის დღეს აღარ არის ასე ვთქვათ კარგი და არის ახალი თანამედროვეობას უნდა უყოთ ფეხი რა თქმა უნდა ამისათვის ამ სკოლის ამ სისტემაში ამ პროცესში რაში ხედავთ თქვენ ეს არის პედაგოგების გადამზადება თუ აი არ ვიცი რაში ხედავთ თქვენ თავის უნდა იყოს გადამზადება რა თქმა უნდა პედაგოგების გადამზადება უნდა მოხდეს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, თუ შევქმნით დაუშვათ დოკუმენტს, რომელშიც კარგად იქნება გაწერილი გეგმა, როგორ უნდა მოხდეს პედაგოგების გადამზადების პროცესი. ეს თავისუფლად გულისხმობს იმას, რომ ეს პროცესი სწორად წარიმართება? რა თქმა უნდა, შეიძლება ესეც არ გულისხმობს სწორად წარიმართება. კარგ დოკუმენტს განხორციელება უნდა, როგორც კარგად გაკვეთის უნდა იმ თემის ახსნა და წარმართვა, ხო? რეალობას უნდა მოვარგოთ მთავარია. არ არის ფაქტობრივი ცოდნა საჭირო, როგორც მოსწავლის ასევეა ზუსტად მასწავლებელზეც უნდა მოარგოს ის ცოდნა იმ რაღაც უნარჩვევებით, რასაც გამოიყენებს ტექსში, განახორციელებს ხო რეალურ ცხოვრებას და რეალურ სამყაროს. თქვენ აღნიშნეთ, რომ გარკვეულწილად უნარები ადამიანს ჩვევაში თავად უნდა ჰქონდეს და ცოტა თქვენთვის წარმოუდგენელია, როგორ უნდა გასწავლონ, როგორ უნდა ასწავლო, ხო? თუმცა, როგორ ფიქრობთ, აი თუნდაც იგივე ტრენინგებს და ასე შემდეგ მსგავს პროგრამებს რამდენად აქვს რეალურად შედეგი? არა, მე ის მე ის არ თქვენ არასწორად გამიგეთ, არა როგორ უნდა გასწავლონ რომ ისწავლო, კი ბატონო, ეს არის მთავარი ალბათ მასწავლისთვის, რომ ასწავლო როგორ ისწავლოს, ხო, მოსწავლეს.
მაგრამ ის შინაგანად მოდის, რა თქმა უნდა. შენ უნდა მისცე მიმართულება და ის შინაგანად აქვს მოსწავლეს, რასაც შემდეგ ის დაამყარებს, დააშენებს იმ ცოდნას და გამოიყენებს. კი ბატონო, პედაგოგების გადამზადების პროცესში, ქალბატონო მაკა, დღეს არსებობს გარკვეული პროგრამები, ძალიან ბევრი პედაგოგი გადის ბევრ ტრენინგს, თუმცა მაინც მივიღეთ ის სურათი, რაც მივიღეთ, ხო, 93%-მა ვერ შეძლო იმ ბარიერის გადალახვა. როგორ ფიქრობთ, რატომ? ანუ არ არის ეს პროგრამები მორგებული იმ რეალობას და საჭიროებას, რაც დღეს რის წინაშე, რა გამოწვევის წინაშე დღეს ვთქვავართ? კი ბატონო, ამაზეც მოგახსენებთ, ანუ ხშირად ეს ტრენინგები არის ხოლმე აი ერთჯერადი და დავუშვათ აი სისტემური არ არის, რა თქმა უნდა. აი ეხლა მე მაგალითად ერთ-ერთ პროგრამაში, სადაც ვარ ჩართული, ეს საქართველოს დაწყებით განათლების პროექტი, უკვე 3 წელია ეს ამერიკელების დაფინანსებით არის და აი ეს მართლა თან მიმდევრული იყო. დავუშვათ რომ შეირჩა ის საპილოტო სკოლები, რაღაც 120 სკოლა იყო ეხლა საქართველოში და აი ერთი და იგივე სამიზნე ჯგუფთან, ერთი და იმავე მასწავლებლებთან 3 წლის განმავლობაში თან მიმდევრულად ტარდებოდა ტრენინგები და არა მარტო ტრენინგები, თეორიული მასალა კი არ გადაეცემოდათ, მხოლოდ მათთვის შეიქმნა უამრავი რესურსი, ანუ იქ მზა გეგმები იყო და მე შეეძლო მასწავლებელს უკვე ამ გეგმის მოდიფიცირება თვითონ როგორც უნდა ისე მოეხდინა. ასევე დაუშვათ წეღანაც თქვი კომპლექსურად უნდა განვიხილოთ მეთქი ეს ყველაფერი. ანუ იქ გარემო გჭირდება, სასწავლო გარემო, თვალსაჩინოებები, რესურსები, პლაკატები, პოსტერები, ტესტები, ქვიზები, რა ვიცი, უამრავი რამე, რაც აი ამ პროექტმა მართლა შეძლო რომ ერთად მიეწოდებინა კომპლექსურად სკოლისთვის. დაუშვათ ეს თვალსაჩინოებები, მასწავლებელი აღეჭურვა ცოდნით, აი ეს რესურსები, გეგმები, წიგნები, უამრავი ასევე მოსწავლეებისთვის მანამდე ჩატარდა და უშუალოდ კვლევა რო რა ცოდნა ჰქონდა და მეორე ბოლოს კიდე ჩატარდა კვლევა და ნამდვილად ამ კვლევა მაჩვენა რომ წინსვლა იყო და ეს წინსვლა იმის გამო იყო რომ 3 წლის განმავლობაში თან მიმდევრულად მასწავლებელი გადიოდა აი ერთმანეთზე მიწყობილ ტრენინგებს და ამ ტრენინგებს რაც მთავარია თან ერთვოდა ასე ვთქვათ უკავშირი ტრენერების მხრიდან რა გაგებით რომ ვესწრებოდით გაკვეთილებზე და უშუალოდ იმ გაკვეთილზე როგორ ნერგავდა მასწავლებელი აი ამ თეორიულ ცოდნას მასზე ვაძლევდით უკვე პრაქტიკაში უმოწმებდით ამას და ვაძლევდით კიდე რჩევებს და კომენტარებს და აი მასწავლებლებს სტრესიც მოხსნილი ჰქონდათ იმიტომ რომ ეს არ იყო შემოწმება ეს იყო დახმარება იქ პრაქტიკაში იცოდნენ რომ მივდიოდით გაკვეთილზე დასასწრებად ეს მაინც რაღაცა გარკვეულ სტრესთან არის დაკავშირებული მაგრამ აი უკვე იმხელა ღია დაუშვათ ესე დახვედრა იყო მასწავლებლების მხრიდან რომ აი უხარო კიდე მოდით კიდე დაგვესწარით გაკვეთილზე და აი ამან მართლა გამოიღო რაღაცა გარკვეულწილად ეს შედეგი პრობლემა არის ის რომ უნდა იყოს ეს ყველაფერი და სისტემური ხო და არა რაღაც ერთჯერადი კონტექსტიდან აი შეიძლება მე ერთხელ გავედი ტრენინგზე და ამ სამდღიანი ტრენინგით ნამდვილად ვერ შევიცვლი ახლა მე თუ კი არ მაქვს ის რაღაცა რაც თქვა ეხლა ზოგს მართლა შინაგანად გაქვს ეს და მართლა ერგები იმას მაგრამ თუ კი მე მინდა რომ მაქვს ცოდნა მაგრამ აი შევიძინო ის უნარჩვევები რომ ჩემი ცოდნა არ დაიკარგოს და თუ კი რაღაცა პატარა მოდიფიცირებას განიცდის ეს ყველაფერი მოвахმარო მე იმ სკოლას და იმ ბავშვს და რა ვიცი სახელმწიფოს ну რატომაც არა მაგრამ აი ცოტა უფრო თანმიმდევრულობა და მეტი ძალისხმევა ჭირდება ამ ყველაფერს თქო როგორ ფიქრობთ რის შეცვლაზე უნდა იფიქროს ამ მიმართულებით განათლების სამინისტრომ და ზოგადად ამ სისტემა ალბათ უფრო ისევი კლავიტურო გადამზადების ტრენინგები იყოს სისტემური და ხშირი და ეს არ იყოს მას არ კონდეს ერთჯერადი ხასიათი. ხო, ისე თვითარებაში, ანუ როცა მხოლოდ 17% ლახავს იმ მინიმალურ ბარიერს, ქალბატონო მარინა, როგორ ფიქრობთ, მეტი წილი პასუხის მგებლობა ვინ უნდა აიღოს ასეთ დროს? ხომ არ ფიქრობთ, რომ გარკვეულწილად მასწავლებლების მხარდაჭერა უნდა წარმოადგენ, ანუ ხო არ ფიქრობთ, რომ მასწავლებლების მხარდაჭერა უნდა წარმოადგენდეს სახელმწიფოს ინტერესს გარკვეულწილად? ალბათ კი, რა თქმა უნდა. მართლა სირცე დაბალი დონეა ხო ფაქტიურად და რა თქმა უნდა საზოგადოების ზოგადი განათლების მხრივაც დაბალი დონეა. რა თქმა უნდა ქვეყნისთვისაც სირცხვილია და ქვეყანამაც უნდა აიღოს და იკისროს რა თქმა უნდა. მაგრამ მასწავლებლებიც უნდა შეეცადნენ და რა თქმა უნდა განათლების სამინისტრო პირველ რიგში. ანუ თქვენ სახელმწიფოსთვისაც რა თქმა უნდა ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ ქალბატონო? სახელმწიფოსთვისაც კი არა, მე თუ ვფიქრობ, თუ პირველ რიგში ყოველთვის სახელმწიფოსთვის უნდა იყოს. ისეც განათლების პრიორიტეტი საქართველოს რომელიც რა თქმა უნდა, ეს აი პირველ რიგში, აი თუ კი აი ხლა ფინეთის მაგალითი ხშირად მოყავთ ხოლმე და განათლება არ არის ისეთი რამე, რომ მაგალითად დღევანდელი დაწყებული რეფორმა ხვალ უკვე შედეგს გვაძლევდეს. ამას ჭირდება წლები. როცა ფინეთში გასული საუკუნის 70-იან წლებში დაიწყო რეფორმა, ეხლა მივიღეთ მისი შედეგი და რაღაც მართლა ისეთი
გენიალური შედეგი. ანუ ამას წარმოვიდგენთ რამ ხელად რო დაჭირდა და ამიტომ მოთმინებით უნდა აღვიჭუროთ და რაც მთავარია არ უნდა იცვლებოდეს ასეც არამარა მიდგომა კი ბატონო რაღაცა მონიტორინგის და იმის საფუძველზე ცვლილებები გარკვეულწილად უნდა შედიოდეს, მაგრამ რადიკალური ცვლილებები არ უნდა იყოს, ერთ ხელჭკვიანურად გაწერილი პოლიტიკა უნდა არსებობდეს, რომელსაც შეიძლება მოხდეს ცვლილებები სახელმწიფოში, სამინისტროში, მთავრობაში, მაგრამ კურსი უნდა იყოს ერთი და იგივე, რომ აი ამ კურს მიყვებოდეს და რაღაცა შედეგები დაიდოს. თუმცა რა თქმა უნდა ეს კვლევები აუცილებელია, რომ დაუშვათ ვიღაც ის ისე ზეპირად კი არ იყოს, რომ ამან გაამართლა თუ არ გაამართლა, უშუალოდ ესე იგი ეს კვლევა ცოტა ისეთი ძვირადღირებული ფოფუნებაა, მაგრამ სამაგიეროდ სწორ მიმართულებას გვაძლევს მერე, რომ რამდენად სწორად მივდივართ და თუ სადღაც რომელიმე მიმართულებით გვაქვს ჩავარდნა, სწორედ დავუშვათ იმაზე იმუშაონ მერე, როგორ გამოსწორდეს ეს და არა ისე, რომ ვიღაცა გამოდის და ანუ მისი სუბიექტური აზრი ამან გაამართლა თუ არ გაამართლა და მერე რადიკალურად იცვლება ყველაფერი. გასაგებია, როგორ ფიქრობთ თქვენ დღეს რამდენად გამართულია ქალბატონო მარინა საგამოცდო სისტემა? იმ დროს როცა თქვენ უშუალოდ გქონდათ შეხება და ჩააბარეთ, მას შემდეგ წლები გავიდა, მოდი ჯერ გითხარით მაშინ თუ გაგიჩნდათ რაიმე პრეტენზია ან რაიმე მსგავსი სისტემასთან კავშირში და დღეს როგორ ფიქრობთ რამდენად არის გამართული ეს სისტემა? ხო, მე პირადად არაფერი არ გამჩენია, არაფერი პრეტენზია არ მქონია. აი მაგალითად, მოდი შევხედი, ქალბატონი მაია მექვაბიშვილი, მეექვსე საჯარო სკოლის პედაგოგი, რომელიც ასევე სერტიფიცირებული, აცხადებდა, რომ რუკები, რომლებიც იყო მაგალ ტესტებში, ფაქტობრივად ვერ ვარჩევდით ზედ რა იყო, აქედან გამოიწვია, რომ სწორად ვერ გაიგე და სული ამოცანა, ძნელია იმას სწორად გასცე პასუხი. თუნდაც ამ მიმართულებით რაიმე მსგავსი თუ იყო თქვენ შემთხვევაში, ან თქვენი კოლეგებისგან, რომლებიც ახლა ასე ვთქვათ, ჩაიჭრნენ გამოცდებს და ბარიერი ვერ გადალახეს, მათ თუ გამოუთქვათ თქვენთან მსგავსი? ანუ მე ჩემს ხო ისტორიალ მაგ ისტორიაზე კი მსმენია, რომ რაღაც შავთეთრი რუკებია, მაგრამ მე ჩემს საგანზე ვიტყვირა, ასე მოსმენა არ არის სტანდარტებში, არ ჯდება. ხო, ევროპის სტანდარტებს შესაძაც ბაძავენ, რა თქმა უნდა, იქ სპეციალურად აღჭურვილი ოთახი უნდა იყოს მოსმენისთვის, ყველა სათავოთ უნდა ეკეთოს ლინგაპონები ყურზე, მაგრამ აქ ასე არ არის. როგორ არის? ჩვეულებრივ ყველანი ვისხედით ერთად აუდიტორიაში, ორი დიდი დინამიკი იყო, ვისთვის და ჩართული იყო მოსმენა, მაგრამ ზოგი შეიძლება წინ იჯდა, ვიღაცა ხომ ბოლოში იჯდა, იმას შეიძლება საერთოდ არ ესმოდა. აი ეს პრობლემაა და სტანდარტებში რა თქმა უნდა არ ჩდება მოსმენა. თქვენ რა სიტყვით, როგორ რამდენად არის გამართული საგამოცდო სისტემა? ეხლა საგამოცდო სისტემა, რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი რაღაცა ხარვეზი აქვს, მაგრამ ეხლა ნაეკი მაინც მაქსიმალურად პასუხისმგებლობით უდგება ამ ყველაფერს. ნამდვილად ვერ დავემდურებით ამ ყველაფერზე და ეხლა ერთხელ მქონდა კიდევაც პირადად მაია მიმინოშვილთან შეკითხვა, რომ მართლა რთულია, ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ეს გამოცდა დაუშვათ რაღაც მარტივია და ესე ერთი ხელის მოსმენ შეიძლება ჩააბარო, მაგრამ რთული უნდა იყოს კიდევაც, ამას აბარებს მასწავლებელი და არა მოსწავლე. და მე აი მიმინოშვილს როცა დაუსვით ეს შეკითხვა, რომ აი დაუშვათ ხო არ შეიძლება ცოტა ამის გამარტივება ან რამე, ამან თქვა ჩვენ გვაქვს დაკვეთა დაუშვათ სტანდარტის მიხედვით, ანუ გვიკვეთავს სახელმწიფო ამას, ეს არის ცენტრი საგამოცდო, რომელიც ამას აგებს იმ სტანდარტის მიხედვით. კი ბატონო, შეცვალეთ სტანდარტი და შევცვლით ჩვენ გამოცდას. ასე ვთქვათ, ეს სირთული, აი მე მგონი მაიას კომენტარი იყო იქაც, რომ რაღაცა იქ საბუნების მეტყველო და უშუალოდ იმდენი რაღაცა იყო ჩასმული, რომ ცოტა რთულია პედაგოგისთვის ბუნების მეტყველების ამდენ რამეს ფლობდეს დაწყებითის, მაგრამ მაშინ უნდა შეიცვალოს სტანდარტი. ისინი აგებენ სტანდარტის მიხედვით აი ამ საგამოცდო ტესტებს და ასე ვთქვათ, თვითონ საგამოცდო ცენტრს ნამდვილად ვერ დავემდურებით. მაქსიმალურად ცდილობენ მოერგონ და უშუალოდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება და ბოლო კითხვამდე დაგისვათ, ბუნებრივი ამ გამოცდის შემდეგ უნდა კიდევ ექნებათ შესაძლებლობა პედაგოგ რომ ჩააბარონ გამოცდა. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ შემდგომი გამოცდა, რამდენად უკეთეს შედეგს გვაჩვენებს? პირადად თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? მინდა იმედი ვიქონიო, რომ რა თქმა უნდა ბარიერი მეტი იქნება. მეტი პედაგოგი გადალახოთ. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? რა მოლოდინი, რა თქმა უნდა, ეხლა ხერხთა იმედი მოგუშალოს. ბოლოს და ბოლოს კოლეგები ვართ ყველა და ერთმანეთს გულშემატკივრობთ, მაგრამ მე ერთ ფრაზას ვიტყოდი, აი ერთი მინდა ვთხოვო, არა მარტო დაუშვათ თვითონ სამინისტრო იქნება განათლების თუ მთავრობა, აი ზოგადად საზოგადოებას, რაი ყველას, რომ აი მშობლები იქნებიან, გარეშე პირები, აი მოთმინებით მოეკიდონ და ცოტა გაგებით შეხედოს განწყობაზე, აი განწყობა ხო, აი ხშირად წეღანაც ვახსენეთ, რომ ეს არ უნდა მიდიოდეს მასწავლებლის ლანძღვამდე მართლა, იმიტომ რომ აი ყველამ წარმოიდგინოს მათ ადგილას თავის
თავისი თავი, რომ არის რაღაცა შეიძლება პატარა ხარვეზი გვაქვს, რომ მაქვს ცოდნა, მაგრამ იქ ვერ გამომამჟღავნი, ან იმ სიტუაციაში, ან მართლა ის, რომ მასწავლებელი დაუშვათ იმ წოდას, დედაც არის, მშობელია, დაუშვათ იქ ბებია, რაღაცა ფიქრობს, მესმის, რომ ეს სამსახური უპირველეს ყოვლისა, მაგრამ ასე ვთქვათ, არ უნდა გაატარონ, აი კრიტიკა ნორმალურია, კრიტიკას ყველა ღებულობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ზომიერი და დაუშვათ ლანძღვაში არ უნდა გადავიდეს და რაღაც აჟიოტაჟი არ უნდა ატყდეს. იმიტომ რომ მასწავლებელი აი ცალმხრივად თვითონ არ არის ამაში დამნაშავე, მხარში დგომა უნდა მას როგორც ოჯახიდან, როგორც საზოგადოებით, მშობლის მხრიდან, მშობელთა ჩართულობაზე ხა ძალიან დიდი აქცენტები კეთდება ამ ბოლო დროს და ასევე დაუშვათ რა თქმა უნდა სკოლის დირექციიდან მხარდაჭერა. ეხლა მე რომ მახსოვს მაგალითად, უფრო იმიტომ გავედი, იმიტომ რომ გამოცდაზე რომ აი მასწავლებლებს უთხარ, მე თქვენთან ერთად ვარ. აი ერთად გავდივართ გამოცდაზე, ჩავიჭრებით ერთად, ჩავიჭრებით, რა თქმა უნდა. აი თქვენ კოლეგები მეტი ეს იყო იმ პერიოდში დაუშვათ დირექტორი ვიყავი სკოლის და აი პირდაპირ ალბათ ისინიც დამეთანხმებიან, რომ აი ეს უთხარი, რომ ჩვენ ერთად ვართ. ჩავაბარებთ ერთად, ჩავაბარებთ და უფრო ვერ ჩავიჭრებთ მე თქვენთან ერთად ვარ. მაგრამ ნუ აი ეს თანადგომა უნდა იგრძნოს მასწავლებელმა ყოველს მხრიდან. შობელი იქნება, ჟურნალისტი იქნება, სახელმწიფო თავისთავად, სახელმწიფოს ვალდებულება აქვს და თანადგომა კი არა, მისი ვალდებულება ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ რომ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ამაკოთ როგორც მოვისმინოთ, მნიშვნელოვანია სახელმწიფოს გვერდში დგომა და თანმიმდევრული პროგრამების განხორციელება პედაგოგების გადასამზადებლად. ჩვენი სტუმრები გადაცემის იმეც იტოვებენ, რომ მომავალ გამოცდებში უკეთეს შედეგს აჩვენებენ პედაგოგები. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ პირველი საჯარო სკოლის პედაგოგი მაკა ჯანაშვილი და კერძო სკოლას მზეკას პედაგოგი მარინა გვარამაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მონაწილეობას ღებულობდით ჩვენთან გადაცემაში. მე მომავალ პარასკევამდე გაგვშტოვებით, მომავალ პარასკევს კი იგივე სტუდიაში განსხვავებული თემით დაგიბრუნდებით. გმადლობთ, რომ გვიყურებთ, ნახვამდის.